გამანთავისუფლეს სამსახურიდან 2012 წლის 25 სექტემბერს, ვინაიდან ინტერესთა თანხვედრა არ ხერხდებაო მითხრეს, მოსული ჯგუფია მედისონ გრუპი, რომელიც 2012 წლის 4 ივნის ოფიციალურად შემოვიდა დაწესებულებაში შეზღუდული უფლებებით, მართვის უფლებით. ეს იყო პრეზიდენტის პირდაპირი განკარგვის წესით გადაცემული 5 დაწესებულების ფლობელები არიან ისინი. არამფლობელები, არამედ განკარგვის უფლებით აქვთ მათ ამ დაწესებულების მართვა აქვთ, მართვის უფლება აქვთ. ამაში შედიან მარინა გიგოშვილი კახალომსაძე, კახა ბაკურაძე. მე ხშირად მქონდა შეხვედრა პირადად ნიკა ურუშაძესთან, რომელიც მთავაზობდა, რომ პირველ სართულზე მე მაქვს ჩემი ქონება. აი ეს პირველი სართულია შ.პ.ს. ქვია, სადაც მოზრდილთა და ბავშვთა სარეაბილიტაციო ცენტრის გაკეთებას გეგმავდი და ვფიქრობდი. და მოხდა ისე, რომ მათ ყველანაირად დაიწყეს ჩემი შევიწროვება. და მთავაზობდნენ, რომ გამეყიდა ან დამეთმო ეს ჩემი ქონება, რაზედაც კატეგორიული უარი ვუთხარი მე მათ. შევიწროვება იმითი გამოიხატებოდა, რომ ძალიან ხშირად მემუქრებოდნენ იმითი, რომ გამიშვებდნენ სახელმწიფო სამსახურიდან, სადაც მე 12 წელი ვიმუშავე, ავაწყე საქმე, რასაც ქვია საოჯახო მედიცინის ცენტრი, ოჯახის ექიმების გადამზადება, რომელიც ესის პროგრამა იყო, რომლითაც დაინტერესებული იყო ინგლისური მხარე. მე გრძნობდი მათი მხრიდან ყველანაირ მუქარას, ადრე ავარიაში მოხვდი და სულ მეშინ უნდა რომ რაღაცა არ მომიწყონ მეთქი. და გამათავისუფლეს სამსახურიდან. ამჟამად ამ პირველ სართულზე არსებობს საცურაო აუზი, მიდის სკოლიოზიანი ბავშვების მკურნალობა, მიდის, აი ახლაც არ უშვებენ ბავშვებს, გადამიკეტეს კარები. ერთი წუთი გამიიხეთ. ერთი წუთით გამიიხეთ. ტელევიზია, ტელევიზია. მე რა ჩემ თავიდან ვერ შემოვწყობა, მომიიღე მიშრობი. ბასაენი უნდა გადაიღო. გადაიღე თუ არა გაიხსნება და გადაუხებთ მე რეთქო. ბასაენი უნდა გადაიღო. ვინ გითხათ რომ არ შემოუშვათ? პაციენტები. 200. მიათე ობიექტზე ვიძახე 200. ბრძანება არის მოსული, რომ არა უნდა შემ. არ ვიცი, დღეს დავდექი, დაცვის თანამშრომლები ვარ ჩვენ. დღეს მოვდო, ჩვენი არაფრის პრობლემა. რატომ მოგიყვანეთ თქვენ? ეს ტერიტორია უნდა დაუიცვათ ჩვენ. რისგან უნდა დაიცვათ? რო არ არ ვიცი რა ხდება, მაგრამ არ ვიცით რა. ბავშვები დღეს ინსულტიანი ხალხი არ შემოუშვებს, ბავშვები არ შემოუშვებს. ესეთი რამე, არ ვიცი, 37 წელიწადია დედა სამედიცინო დაწესებულებაში ექთანი მასაჟისტი ვარ. ესეთი რამე შეიძლება? სასაცილო არ არის. ეს კლინიკა გადმოიცა კომპანია მედისონს. ქალბატონი მარინას შესყიდული ქონდა მხოლოდ პირველი სართული. ჩვენ მივმართეთ შესაბამის სამსახურეს, ჩვენ თვითონ გვაინტერესებს და ინიციატივა წამოვიდა ჩვენგან, რომ წითელ ხაზებში ჩაგვესვა განგვესაზღვრა რა იყო ჩვენი ტერიტორია, თვითონზე ჯერჯერობით მერის ტერიტორია და რა იყო ქალბატონი მარინასი. რაზეც მივიღეთ პასუხი, რომ ის ტერიტორია, სადაც ხა გადატიხრული არის და დადგა, ჩაადგა კარები, საიდანაც უნდა გაიარონ პაციენტებმა, შემზედა სართულებზე უნდა ავიდნენ და ამ კარების იქეთ არის ლიფტი და კიბის უჯრედი მოხვედრილი. შედის ჩვენს საკუთრებაში. სამსახურიდან წასვლას რაც შეეხება, ინტერესთა კონფლიქტი იყო უდაოდ, იმიტომ რომ ჩვენს გვაქვს რეაბილიტაციო ცენტრი და ხა მაგას გავეუბნებოდი ზუსტად და მასაც აქვს. ქალბატონი მარინა იყო ერთ-ერთი განყოფილების უფროსი და მის დაკისრებულ მოვალეობებსაც ვერ ართმევდა თავს კარგად. ეს ერთი, მეორე იყო ინტერესთა კონფლიქტი, იმიტომ რომ ექიმებს თხოვდა და უფრო მეტიც რა ზეწოლას ქონდა რომ გაიგზავნათ მის სამკურნალო დარბაზში.